you feel brand new. May the lights will inspire you. Let's hear it for you. მაგრამ ხანძრის სოფლი გაახარებს უმეს განა.
Ասեն մագարիտի, ես մագարիտից ուչու եղա չու եմ հանրիկով։ Դացերի շեմքոն աղգոմա չեսած լվերի։ Ասերի աղգումա մի սիրպա սակարտոլով ուշիսի մերի գաղպետա կարտուլը թողմիս նետարեված բուագեցրովումյա։ Ամերիկի շերտելու շտատևշի, սատաց շելոտպիտ պեղիտա դասակոտիտակ չվեն թավի վաչումոտ մաս, դա մատլողավոտխատ ամերիկի շերտելում, շտատես, որով թավում հող ավիթանիսի կրենիսա, դա չվենց սատարադոտ վիկցերիտ, դհես դարբաշի Ելաս շրոմատ, ելաս հպացրի, ես ոլապերի, թու արդավապասետ, ադամիանի ավամետիրը արիս, ադամիանի արիս մատմիերը միստույս, դա սիխարովիսիս դավադելուլի, դա մեն մինարոտ հես զուստատ այսետի սաղամոյիքոս, սիխարովիս դա Oh, you will force pass.
spreading the news. I'm leaving today. I want to be a part of it. New York, New York. To the very heart of it, New York, New York. I wanna wake up in a city that never sleeps and find a king of the hill, top of the hill. This little town blue. Ladies and gentlemen, we are honored to welcome New York City Mayor Eric Adams. Thank you so much, and please, please be seated. I don't sing as well. You know, to my amazing Georgian community, you bring so much to our city, and I cannot thank you enough. You believe in family, you believe in our business community, and you believe in public safety, things that I hold dear to my heart as well. And I wanted to come and bring you a proclamation, one of our citations. Anastasia just got married yesterday. You know, her husband is here. We also have her for you something special, very special. Can you give me also? Oh, thank you. So on behalf of the people of the city of New York, you and your wonderful voice, you lift us up with your great singing. Thank you. Thank you. And also one for Manny as well. Thank you for organizing and putting together this great event. I want to bring up my assemblyman, Alex Krasny, as well. Take a picture. It's such a courage when Katuri tennis gado called to take it to service cabinet train. America's New York is better, it's Mesa, Talian Shiat will say this. Thank you so very much. Well, I was trying to figure out what Amriku is saying in Georgian, because I happened to live in Georgia for 2 years. I don't know if it's still even a part of Georgia, it's Suhumi, so... You know, Suhumi is Georgia. It definitely will be. I certainly hope so. And many of my friends who are living now all over the world. Many of my friends from Suhumi. So I'm so grateful to the mayor, Mayor Eric Adams, our great mayor, who's joining us today in this wonderful celebration. I'm so happy for Tamriko Davidashvili that this 10th anniversary of a wonderful event is going so well that Mayor of New York has decided to come and pay attention to this wonderful event. Anastasia, thank you so very much for helping us, helping Tamriko and the whole Georgian American community to create this wonderful event. And this 10th anniversary is just another dedication, another foundation for the Georgian Americans to become even more effective and effective part of the whole American fabric of life in this New York City, which is always a melting pot for all of you, for me, for the mayor, and Anastasia, and I'm sure Beggy too. So it's just it's such a pleasure to be here, and I want to congratulate all of you
for being in this wonderful country, the best country in the world. Thank you. Thank you very much. I think we're going to be joined now by the Commissioner. Deputy Commissioner. Mr. Mayor, thank you very much for behalf of Georgian community. This is a great little part of our beautiful country here. And thank you very much for supporting our successful Georgians in United States, in New York. Thank you. Thank you. Sagamushvido vis kalbatonebo da batonebo. Sasiamuno sagamos gisuruart madloba amobrzanebisat. Da ushvalot gadavdivart chveni dagildovebis tseremonialze. Ekipis sakmianoba profesionalizmis garda ro udides pasuxismgeblobas moitkhovs araris akhali, magram rodesats ekipoba shentvis mozodeba da ara mkholod prestizhuli profesia rodesats kargat gaqs gaazrebuli ro odnavi gadatstoma shesatsloa. Საბედის წერო აღმოჩნდეს პაციენტისათვის, გესმის, რომ პროფესიას გულისხმიერება უნდა უწინამძღვრო, რათა ადამიანის დახმარება შენი ცხოვრების მთავარი საქმე გახდეს. თითქოს ყველაფერი ლაგდება, თუმცა ეს ყველას არ ხელისუფლება, რადგან ექიმის ტვირთი მართლაც რთულია, მეტად რა იმ დროს, როდესაც ყავს სანიმუშო ოჯახი, ხარ საუკეთესო მეუღლე და დედა. Школа საქართველოსი ოქროს медаლზე დაამთავრა და სწავლა სეჩენოვის სახელობის სამედიცინო აკადემიაში გააგრძელა, რომელიც წითელ დიპლომზე დაასრულა. ამის შემდეგ ჩამოდის ამერიკაში და გადის პრაქტიკას საუკეთესო სამედიცინო კლინიკებში. წარმატებით ასრულებს Mount Sinai-ის სამედიცინო სკოლის რეზიდენტურას, იღებს მაღალი კატეგორიის პროფესიულ სერტიფიკატებს, რომელთაგანაც ერთ-ერთია ქირურგიული ლაპარასკოპია. მეანგინოკოლოგიის განხრით ერთვება პედაგოგიურ მოღვაწეობაში. პროფესიონალის ნიჭი და მონდომება ხელმძღვანელთა მხედველობის მიღმა არ რჩება და ისინიშნება მაღალ პოზიციებზე. გახლავთ პროფესიული ორგანიზაციების საპატიო წევრი რეპროდუქციულ მედიცინაში. ეს ადამიანი ასევე არის 8 სამეცნიერო პუბლიკაციის ავტორი და უამრავი ნაშრომის თანაავტორი. ამავდროულად წერს ლექსებს, ასრულებს კლასიკურ ნაწარმოებებს ფორტეპიანოზე და თავისუფალ დროს უყვარს ცურვა. სცენაზე ვთხოვთ ნიჭიერ შრომის მოყვარე აკადემიური განათლების ახალგაზრდა პროფესიონალს, მეგი თეთროკალაშვილი. მეგი თეთროკალაშვილი, მეგი კოპა. მეგი თეთროკალაშვილი. Fellow American Congress and Obstetrics and Gynecology, Fellow of the American College of Surgeons, Chairperson of Obstetrics and Gynecology Department, H plus H from the Island Hospital. ალბატონი, რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ, იმსახურებს პატივის ცემასა და სიმორეს. გახლავთ გამორჩეულა შრომის მოყარე პროფესიონალი, საქმის ერთგული ადამიანი. სიამოვნებს, როცა ყველა სარგებელი გულობს. იყო მზრუნველი დედა, მზრუნველი მეუღლე, ერთგული მეგობარი და ამავდროულად წარმართავდა ფიზიკურად თუ ემოციურად უაღრესად დაძვირთულდა საპასუხისმგებლო საქმეს დამეთანხმებით რთულიანად. სფერო, რომელსაც ეს ქალბატონი წარმოადგენს, გარდა ჩამოთვლილი უნარებისა, მოითხოვს ბიზნესის შემოქმედებით ხედვას და უაღრეს სამართლიანობას, რომ შენარჩუნდეს ჯანსაღი ატმოსფერო. ამავე დროს მოითხოვს ფსიქოლოგიის ცოდნასაც, საქმიანი ქალბატონის მშრალ, ცივ და გულს გაუტარებელ კლიშეებს უსუბუქად ანგრევს თამარ მოსიძე. თამარმა შექმნა მილიონიანი კომპანია და კომფორტული და ერთგული თანამშრომლობისათვის უამრავი მეხოთვე გამოუჩნდა სოციალურ სერვისებში. ის შეუყვრო დგას ქართული წამოწყებებისა და ამერიკელი ხალხის საქმიანი წრეების გვერდით. მონაწილეობს ყველა მოქმედებაში.
ყოველდღე პროგრესირებს საქმეში. მისი კოლექცია ითვლის ფორბსის, ჰარვარდის, გაიგულის სერტიფიკატებს იგებს და შემეცნებით აკადემიურ ჯილდოებს. სიამოვნებით წარმოგიდგენთ პრაიმ თეატრის დამფუძნებელს, ალბათონ ამარამოსიძეს. Tamara Mosidze, CEO of Premier Care LLC, certified in human resource management, employment law, social media marketing, creative leadership and business management, time management, emotional intelligence, Harvard Business School graduate from Sustainable Business Strategies. მოგვიხსენებთ საქართველოსი წარმატებული ექიმი გახდათ, მაგრამ ოჯახური მდგომარეობის გამო მოუწია ამერიკაში ჩამოსვლა. ჩვენთვის ყველასათვის ნაცნობი სირთულეების მიუხედავად სწრაფად აუღო უცხო ქვეყანას. განუწყვეტელმა ფიქრმა და საჭირო ქმედებების მიზანმიმართულმა ძიებამ შედეგი გამოიღო. უპირველეს ყოვლისა შეუდგა ენის საფუძვლიანად შესწავლას, გაიარა სალიცენზიო პროგრამა და გახდა პროფესიონალი კოსმეტოლოგი. ამავე დროს თანამშრომლობდა სხვადასხვა ბიზნეს სფეროსთან, რამაც ხელი შეუწყო მის გადაწყვეტილებას გაეხსნა საკუთარი სალონი. მოგვიანებით კი მიამატა ისეთი რთული და საპასუხისმგებლო საქმიანობა, როგორიცაა მოხუცებულთა მზრუნველობის სახლის მომსახურების მართვა, რაც წარმატებით გაართვა თავი. მისი ხელმძღვანელობის დაქვემდებარებაში მყოფი მომხმარებელი თუ თანამშრომელი თავს კომფორტულად და დაცულად გრძნობს. ხელმძღვანელობისთვის აუცილებელ და საჭირო თვისებებს უთავსებს საქმიანობისათვის მნიშვნელოვან პრინციპულობას და ორგანიზებულობას, რაც სულაც არ უშლის ხელს იყოს თავმდაბალი, მეგობრული და გამგებიანი. სიამოვნებას ანიჭებს ადამიანებთან ურთიერთობა, მათი დახმარება მუდამ ორიენტირებულია საუკეთესო შედეგზე. მივესალმოთ ქალბატონი თამილა ხანრაძე. ასეთი ლამაზი ექიმები Tamila Gongadze, medical doctor, owner of Seven Corner Aesthetic Center, doctor esthetician at Medical Spa. ჩვენი გამორჩეული მოქალაქე, სიკეთის კეთებით ანთებული ახალგაზრდა კაცი, ექიმ ზაზაინა კაძე, იხსენებს გზას ემიგრაციაში. მაშინ როცა პირველი დაბნეული ნაბიჯები ერთ სრულად კაცს გადაებარა, ეს კაცი რიჩარდ დავითაშვილი გახდა, ჩვენი პროექტის სული და გული. ზაზამ მისი გარდაცვალების შემდეგ გვიამბო, რაოდენ ჩვეული გულისხმიერებით და უანგაროდ დააყენა ექიმ გზაზე რიჩარდმა. ის მადლიერებას ახლა რიჩარდის დედისადმი და მისი წლი საქართველოსადმი აქ ემიგრაციაში უშურველად გამოდის. ექიმ პედიატრი აქტიურად დგას ახალი თაობის ჯანმრთელობის სადარაჯოზე. ის მრავალჯერ იქნა აღიარებული თვის თუ წლის საუკეთესო პედიატრად. მისი რეგალიები ექიმის სფეროში ურიცხვია და მისივე თხოვნით ასე მოკლედ შემოვიფარგლებით. სცენას უთმობ ბატონ ზაზა ინაკაძეს. პედიატრი, რომელიც მოჯირითეც არის, ხატვარიც არის, მუსიკოსიც არის, იაკარგი არის ამის ხელში ბავშვები. ზაზა ინაკაძე, medical doctor, pediatrician, philanthropist. ა
ადამიანი, რომელზეც მინდა მოგითხროთ 2016 წელს ჩამოვიდა ამერიკაში. მედიცინის დარგში ტოქსიკორეანიმაციის და გადაუდებელი დახმარების კვალიფიკაციის ასამართლებლად. ამას წინუძღვოდა სკოლის წარმატებით დასრულება საქართველოში. სწავლის გაგრძელება ლატვიის სამედიცინო აკადემიაში. შემდეგ კი რეზიდენტურისთვის ისევ საქართველოში დაბრუნება. რეზიდენტურის დასრულების შემდეგ მიდის გერმანიაში, სადაც ადგილობრივ სალიცენზიო საფეხურებს გადიდა წარმატებით ასრულებს. როგორც უკვე მოგახსენეთ, წელიწადნახევრიანი საკონტრაქტო შეთანხმებით ამერიკაში ჩამოდის, სადაც მედიკალ ასისტენტის ლიცენზიას იღებს და ლენკოს დიაგნოსტიკურ ცენტრში სასწრაფო გადაუდებელი სამსახურის ხელმძღვანელად ინიშნება. მაძიებელი და მიზანდასახული აწყობს სწავლას და განვითარებას და ამავდროულად ჰარვარდის ემერჯენსი მენეჯმენტის სასერტიფიკაციო კურსის მსმენელი ხდება. სცენაზე ვიწვევთ ლენკოს დიაგნოსტიკური ცენტრის სასწრაფო გადაუდებელი სამსახურის ხელმძღვანელს ნათია ბურცხვანიძეს. ნათია ბურცხვანიძე. The department. Instructor of emergency. საქმე მან შენმან წარმოგაჩინეს. ძმენა სასხლება და ჭირდება ბევრი ლაპარები. ისტერულად გულში ჯილის ცემა თუ გაქვს. შენივე საქმით და ცხოვრებით მხოლოდ წისვლას ელოდე. ჩვენი ნომინანტი ქალბატონი ნონა ტილეია. მისი მონათხრობიდან რთული გზა იკითხება ემიგრაციაში. მიზან დასახულს მხოლოდ ერთი ფიქრი ჰქონდა, არ დანებები. მან მოახერხა ყველაზე დიდი ბარიერის დაძლევა. მისი პროფესიული წისვლა მნიშვნელოვნად ინგლისური ფერის ღრმა ცოდნას საჭიროებდა. დაძლი არა ეს, ის შემდგომ უმაღლეს სასწავლებელს მიმართოს. მიზნად რთული პროფესია აირჩია, კერძოდ იურისტობა. ამ გზაზე უკვე ყველა სიკვდილე უკან ჩამოიტოვა. მან მოახერხა უმაღლესი სკოლის დასრულება. საუკეთესო იურიდიულ სასწავლებელში სრული კურსის გავლა და შემდგომ სალიცენზიო გამოცდების ჩაბარება. იჭია, საქმისადმი ერთგულდა ენერგიულ ახალგაზრდა ქალს, დღეს აქვს საკუთარი კერძო პრაქტიკა. საადვოკატო ოფისი ნიუ-იორკ სიტიში, სადაც ასობით მადლიერი კლიენტი იღებს იურიდიულ რჩევებს. სცენაზე ნონა ტილეის. Nona Tilley, the lawyer and the owner of the law company in New York City. Excellence in professional practice. შენს მეგობრებს. რამდენი კეთილი საქმე გაქვს გაკეთებული. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ტყუპისმებს, ალექსი და ბაკურ ხეშელაშვილებს, რომელთაც სკოლა წარმატებით და უმაღლესი სასწავლებლის იურიდიული ფაკულტეტის წითელ დიპლომზე დაამთავრეს. ძიუდოში ვარჯიში ჭაბუკობიდან დაიწყეს. დისციპლინა და ორგანიზებულობა ქართველ რაინდებს სამშობლო დარვე გამოყვათ. როდესაც ამერიკაში ჩამოვიდნენ, ყველაზე რთული ენობრივი ბარიერი არ ქონდათ და საარსებო დაცვის სამსახურში დაიწყეს მუშაობა. უმოკლეს დროში ნაციონალურ გვარდიაში შევიდნენ, რასაც წინ უძღოდა საგამოცდო წინაპირობის წარმატებით გავლა. ამერიკის ჯარში შესვლის პარალელურად პოლიციის აკადემიაში შესასვლელი გამოცდების წარმატებით დაძლეს, რაშიც საქართველოში მიღებული იურიდიული ცოდნა დაეხმარა. ძმები ნაციონალურ გვარდიასა და პოლიციის დეპარტამენტში პარალელურ რეჟიმში მუშაობდნენ.
მოკლედროში სპეციალისტის წოდებიდან სერჟანტის წოდებამდე დაწინაურდნენ. მიზნები დიდი აქვთ, რასაც დარწმუნებული ვართ მიაღწევენ, რადგან ქართული მხედრული სულით ადასტურებენ უცხო ქვეყანაში თავის დამკვიდრების უნარს. იქ სადაც მიღებული ცოდნითა და გამოცდილებით კიდევ მეტი წარმატებები ელოდებათ თქვათ, რასაც გულითა და გულსურვებთ. ორი ერთნაირი, ორი შემდგარი ახალგაზრდა რეკორდულ დროში ამერიკის მიწაზე ამაყად დამდგარი აგრძელებენ მოღვაწეობას საქართველოს სახელით. სცენაზე ვიწვევ ძმებს ბაკურ და ალექსი ტყეშელაშვილებს. Twin brothers, Alexander Tkeshelashvili and Bakur Tkeshelashvili, New York Police Department police officer, National Army Guards. Everything is done within 4 years in the United States. They won green card, arrived on the base of a green card, and they are continuing the excellence in the United States. ოცდასამი წლის ახალგაზრდა, რომელიც მინდა წარმოადგინოთ, ჩვენს წინაშე მეხუთე წელია, რაც შტატებში იმყოფება. იგი ჩოგბურთის გუნდში დაფინანსებით ჩამოვიდა. სრულიად მარტო ჩამოსული პერსპექტიული ჩოგბურთების მიზანი იყო განევითარებინა სპორტული უნარები და პროფესიონალი ჩოგბურთების წარმატებული კარიერა გაეკეთებინა. მიზნის მისაღწევად ყველაფერი უწყობდა ხელს, მაგრამ მუხლის ტრამვის გამო უაღრესად მძიმე რეალობის პირისპირ აღმოჩნდა და იძულებული გახდა შეძლებოდა ასრს, რომ დიდ ჩოგბურთს დამშვიდობებოდა. წარმოდგენაც კი რთულია იმისა, რომ ახალგაზრდა ჭაბუკს ოცნება ემსხვრევა. განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც უცხო ქვეყანაში ოჯახის გარეშე იმყოფება. ჩვენი ნომინანტი მაგალითია მხნედა გაუტანელი სულის, რომელიც დამარცხებას არ ეპუება და მიუხედავად წარმოსადეგით წარმოუდგენელი სირთულეებისა, მიზან მიმართულად მიიწევს წინ. ახალი შემართებითა და შრომით ახალგაზრდა წარმატებით ასრულებს ჯორჯიის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირებისა და ფინანსების ბაკალავრის საფეხურს და ასევე წარმატებით აგრძელებს სწავლას ამავე უნივერსიტეტის მაგისტრატურაზე. სიამოვნებით წარმოგიდგენთ, დღეს უკვე ბიზნეს ადმინისტრირებისა და ფინანსების მეცნიერებათა მაგისტრს ვაჟა შუბლაძეს. ვაჟა შუბლაძე! ეს ძალიან მიყვარს ახალგაზრდები, რომლებიც ასე წინ მიიწევენ. Vaja Shublaze, majoring in financial management, rising star at this time, developed strong financial modeling skills, utilizing different valuation techniques, for example, DCF, comps, and EDM. Former athlete. ჟურნალისტი, პედაგოგი და განათლების ადმინისტრატორი, რომელიც 2011 წელს მოხდა საუკეთესო პედაგოგთა 30%-ში და ჯილდოდ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ დაუბრუნა სასწავლებელი ნიში, კერძოდ ნოტინგემის კოლეჯში. როგორც განათლების სპეციალისტი და მკვლევარი 2014 წელს The University of Riverside-ის მოწვევით იგი ჩამოდის ამერიკაში, გლობალური საგანმანათლებლო კონფერენციაში მონაწილეობის მისაღებად. და მას შემდეგ ჩართულია 21 საუკუნის სასწავლო სისტემაში მიმდინარე ახალ განათლებაში, რაც გამოიხატება მისი სიღრმისეული ინტერესით განათლების ფსიქოლოგიაში. მიღებული აქვს ამერიკის შეერთებული შტატებისა და დიდი ბრიტანეთის უნივერსიტეტების სასწავლო კურსების სერტიფიკატები. საგანმანათლებლო საქმიანობის პარალელურად ეს ქალბატონი ეწევა ჟურნალისტურ და პუბლიცისტურ საქმიანობას. არის სამი ციკლის ავტორი. მისი ნამუშევრები პერიოდულად იბეჭდება როგორც ქართულ, ასევე მსხვილ ლიტერატურულ ჟურნალებში. სულ ახლახანს
ლონდონის საგამომცემლო სახლმა ოლიმპია ფაბლში კონტრაქტი გაუფორმა და მუშაობა დაიწყო მის დეტექტიურ რომანზე, რომელიც უცხოელი მკითხველისთვის 2023 წელს იქნება გამოსაჩქარებული. 2021 წელს, როგორც წარმატებულ ემიგრანტს განათლებისა და კულტურის ხელშეწყობისათვის პერსონას ტიტული გადაეცა. ამჟამად მუშაობს პროზაულ კრებულზე. ჩრდილებიანი ბელი. წარმოგიდგენ ნიჭიერ, მიზანდასახულ და საინტერესო ქართველს ქეთი ივერმაშიას. და უბრალოდ ჩემი მეგობარი, თუ შეიძლება. Ketevan İmarlışvili, writer, journalist, author of many books, publisher. ჩამოვიდა ამერიკაში. ხშირად უწევდა სახლში მარტო დარჩენა, რადგან დედას უნდა ემუშავა. სწორი მსოფლმხედველობის ჩამოყალიბებისათვის, სწორი აქცენტებისა და უცხო ქვეყანაში ცხოვრებასთან გამკლავებისათვის იცოდა ერთი: უნდა ესწავლა და მუხჩა უხელად ეშრომა. 2009 წელს დაასრულა მედისობის საშუალო სკოლა და მუშაობას იწყებს ჰადსონ სიტის შემნახველ ბანკში. კლიენტების მომსახურების წარმომადგენლად. ამის შემდეგ ევროავტო იკის საავტომობილო აუქციონებზე საბიტმო ავტო აგენტად. შემდგომ წლებში იგი აქტიურად მუშაობს როგორც ტესლას პროდუქციის სპეციალისტი და გამყიდვების ტრენერი. ცნობისათვის, ბრუკლინში ამ ადამიანმა ტესლას წარუდგინა საქართველოს პარლამენტის დელეგაციის წევრები, რათა ტესლას საქართველოში გაფართოება განეხილათ. შემდგომ წლებში იგი სწავლას იწყებს და ასრულებს ბიზნესის ადმინისტრირებას ასოცირებული ხარისხით კინგსბოროუ კოლეჯში და გადადის ფლორიდაში უძრავი ქონებისა და მშენებლობის ინვესტიციების სამსახურში. სწავლას იწყებს ჩრდილოეთ ფლორიდის უნივერსიტეტში. ადამიანი ფილანტროპი აქტიურადაა ჩართული საზოგადო პრივატულობებსა და ქველმოქმედებებში. არის სიგმა ალფა ეფსილონის ბერძნული ორგანიზაციის წევრი. მოიპოვა მეორე ადგილი სტუდენტურ კონკურსში სახლის მშენებელთა ეროვნული ასოციაციისათვის. 2022 წელს ჩრდილოეთ ფლორიდის უნივერსიტეტში ბაკალავრის ხარისხით ასრულებს სამშენებლო ინჟინერის ფაკულტეტს, აშენებს პირველ საინვესტიციო სახლს ფლორიდაში. ამჟამად მუშაობს მოროუ კონსტრაქშენთან, როგორც პროექტის ინჟინერი. პროექტის ღირებულება 43 მილიონი. წარმოგიდგენთ ახალგაზრდა კაცს, რომელმაც ცხოვრების წესი დაადასტურა სწორი არჩევანის შედეგი. კვლავ წარმატებები და წინსვლა ვუსურვოთ სცენაზეა ცოტნე სტეფანიშვილი, იგივე ტონი სტონი! Enchili magari bichi, enchili. Aria storigzas. Tony Stone. Construction engineer and rising star in business and philanthropist. სახლისადმი მიზან მიმართული მიღებით. მან თავის ბიზნეს ხდები ამერიკაში შეაცა, სადაც იგი ჩამოვიდა შვილებთან. ჩამოსვლისთანავე მან დაიწყო მოძიება საშუალებების, სადაც იგი მცირე ბიზნესის, მცირე მეწარმის პროდუქტით დაიწყებდა საქმეს. მისმა უნარმა და სწორმა ხედვამ პროდუქცია მოთხოვნადი გახადა.
რამაც განაპირობა ნაწარმის კუდენობის წარმოსარ და საწარმოს პრესტიჟულ უბნებში განლაგება ქალაქ კიევში. კეთევან გოჩაშვილი დღეს ბახავთ ბიზნეს უბნებს, რომელსაც მენიუში საკუთარი კერძები აქვს და რომელთა მოთხოვნაც შეიძლება. სასიამოვნო რომ როდესაც ამერიკაში ქართული სამზარეულოს პოპულარიზაციის საქმეს ასე წარმატებით ახმართავს და ადგილს აიღებს. მივესალმოთ ალბათონ კეთევანს. და კიდევ ყველაზე მთავარი მისთვის ის არის, რომ მან იგი არის Kate Gocheshvili, businesswoman working in hospitality system, founder of a restaurant chain, she's both in New York City. ყოველი ქართველი წარმატება მიხარია. ყოველი ქართველი ძილობა. ხვალე დავადგეთ ჩიზბოუჩი კეთის. კეთი დავადგეთ ჩიზბოუჩი კეთის. და გავსინჯო მეკატურა ხვალაპარაკო. ვინდა წარმოგიდგინოთ და მოგითხრათ ცხოვრება ადამიანისა, რომელიც დასკვნილია სასურველ და საყვარელ საქმიანობაში მიზანი მართვისთვის. ამერიკაში ჩამოსვლამდე იგი წარმატებულად მოღვაწეობდა ევროპაში, სადაც სახელი გაითქვა და საკუთარი ადგილი დაიმკვიდრა. ორგანიზატორულმა ნიჭმა მას მისცა საშუალება იმუშავა დიდ საერთაშორისო კომპანიებში, მარკეტინგისა და გართობის სფეროში. შემდეგ მიწვიეს ტელევიზიაში მოდიშჩვენების მაუწყებლობებში. ნიუ-იორკში, სადაც უამრავი ძალზე ცნობილი მისთვის უკვე ნაცნობი ადამიანი ცხოვრობდა, მიზნად გასახარად ძალიან ფრიად დახვდა. მუშაობდა თავდაპირველად ფეშენზე, შემდეგ დირექტორადაც აირჩიეს. სულ რაღაც ორი წლის განმავლობაში მან შეძლო ამ პლატფორმის სახელის მოხოჭა მთელ მანჰეტენზე. ამ ადამიანმა გახსნა საკუთარი აკადემია, სადაც შეუძლია სულელებს სწავლონ მომავალი მოდის პროფესია. ხოთ მივესალმოთ მოდის პროდიუსერს დიმიტრი მანუელ. დიმიტრი მანუელ ჩხეიძე, რამდენი ჩხეიძე თან შენ დარბაში დღეს? დიმიტრი მანუელ. დიმიტრი მანუელ ჩხეიძე, პროდიუსერ, კრეატივ დირექტორ, ფაშენ ვიკ ინ ნიუ-იორკ სიტი. არის განსაკუთრებული ისტორიები, რომელიც საინტერესო, თუ მაგრამ ლამაზ დაფასდავს. ასეთი ცხოვრება ადამიანისა, რომლის მამა გახლავთ ლინგვისტი. სწორედ მამისთან გამოყვა პოეტური აზროვნება, ხალხობის ნიჭი კი დედის მხრიდან. იგი ავარებს თბილისის სამხატვრო აკადემიაში. სტუდენტობაშივე მოეწყო მისი ნამუშევრების გამოფენა. ამერიკაში წამოსვლა განგებამ გადაუწყვიტა. 1985 წელს კავკასიური ენების შესასწავლად საქართველოში ჩამოდის ამერიკელი ქართველოლოგი კევინ ტვირტი, რომელსაც ეთერის მამა ქართულს და სვანურს ასწავლის. 1988 წელს შეყვარებული ახალგაზრდების შემდეგ და ამერიკაში გამოიცვალა. კევინი იაპონიისა და კანადის უმაღლეს სასწავლებლებში ანთროპოლოგიურ ლინგვისტიკასა და ქართულ ენას ასწავლის. ქართველი ხაბარი კი ოჯახში ტრიალებს და ხატავს. რამდენიმე წლის შემდეგ თბილისზე შეერთებით სტატეში დაბრუნდა, სადაც პირველივე გამოფენამ ჩიკაგოში წარმატება მოუტანა.
სულ მალე იგი პროფესორად მიიწვიეს კალიფორნიის სანტა ბარბარას უნივერსიტეტში, სადაც ხალხას ფერწერასა და კომპოზიციას ასწავლის. მალე იგი ნიუ-იორკში მოხვდება. ჩამოდის და იწერს თვით გამყიდრებას. ამერიკან ხალხარი იმითაც მოხიბლა, რომ შემოქმედებით იქცა მრავალი მიმართულებით დაეხსნა. მონაწილეობს კალიფორნიისა და ნიუ-იორკის უნივერსიტეტების პროგრამებში. ასწავლის კონფერენციებს შვედეთში, ავსტრიაში, პოლონეთში, იტალიაში. იღებს პოლო კრასნერის ნიუ-იორკის ხელოვნების ფონდების ჯილდოებს. შემოქმედების დასაწყისში ხატვარს ახლაგანაა ცნობილმა არტ დილერმა გიამ ენზოს პერონემ შესთავაზა იდეა და ნახატების შეუყვეთა. მის ფერწერ ტილუეს ადვილად ცნობენ, მას შეძლო რომ შეეძნა საკუთარი ხერწერა. ქართველი ხატვრის სახელი შეტანილია ამერიკის საელჩოს მიერ გამოშვებულ გამოჩენილ ქართველთა ქართველ მოღვაწეთა 2005 წლის კალენდარში. იგი სხვადასხვა ქვეყნების დიპლომატიური მისიების მიერ ჩეხეთის საკონსულოში წარდგენილ 19 წარმატებულ ქალს შორისაა, რომელმაც ნიუ-იორკში თავისი ქვეყანა საკუთარი საქმიანობით ღირსეულად წარმოაჩინა. ნიუ-იორკელი ესთეტი კი და კრიტიკოსი ლილი ვეი მას ახალი ამაზონის მსოფლიო ქალბატონს უწოდებს. სცენაზე ვიწვევ საამაყო და გამოჩენილ ქართველ ხატვარს ეთერ ჭადუას. უნიჯერესი ხატვარი ეთერი ჭადუა. მოგიზრდეს ხატვარი. სულ ცოტა დაგჭა ეხლა. ეთერი ჭადუა, the famous artist. ვარჯიში და სამთოში პირველი გამარჯვება ციგემა და საწინდარი გახდა გადაწყვეტილებისა, რომ შერეულ საბრძოლო ხელოვნებას პროფესიონალურად დაუფლებოდა. მიაღწია კიდეც საწადელს და 2019 წელს საქართველოს ჩემპიონობა იზეიმა. საერთაშორისო ტურნირში წარმატებულად იბრძოდა როგორც ქვეყანაში, ისე ბრონის ფარგლებს გარეთ. აღსანიშნავია გერმანიის პრესტიჟულ ორგანიზაცია WeLove MMA-ში დანიშნული ბრძოლის ტრიუმფალური მოგება, რომელსაც გერმანიაშივე მოყვა კასკადი გამარჯვებებისა. ცნობისთვის 9 გამარჯვება და არც ერთი მარცხი. ამ ფაქტმა კიდევ მეტად გაუთქვა სახელი ამან განაპირობა ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟული ორგანიზაციის მიერ 2021 წელს მისი მიწვევა და კონტრაქტის გაფორმება ბელატორმ MMA-ის ეგიდით. ქართველი სპორტსმენი მსოფლიოს მეათე ნომრად დასახელდა 77 კილოგრამწონით კატეგორიაში. ჩვენი სპორტსმენი სისტემატიურად ატარებს სემინარებს მოქმედი სპორტსმენებისათვის შერეულ საბრძოლო ხელოვნებაში. 2023 წელს ბელატორმა გაუგრძელა მას კონტრაქტი, რომლის ფარგლებში ქართველ სპორტსმენს მოუწევს ასპარეზობა მსოფლიოს საუკეთესო მებრძოლებთან. გამარჯვებები უსურვოთ და სცენაზე ვთხოვოთ ლევან ჩამხელს. ლევანი ჩამხელი დღეს თამაში აქვს, ამიტომ მის მაგივრად ჩვენთან მოვიდა მისი არაჩვეულებრივი მეუღლე და თანაც ჩემი მოგვარე. ლევან ჩოხელი, MMA and UFC fighter, and so today he is represented by his wife, because Levan is busy with his athletic competition.
შეხვდეთ ყველაზე დიდ სასწავლო სამყაროს. ამერიკელმა კაცმა, ნიკოლ სირენსონმა, პირველად როცა მოისმინა ქართული ჰამბერგ მაშინ თქვა, ეს მან მსოფლიო მშვიდად უნდა მოისმინოს. იდეა გაჩნდა. სწორედ ამ დიდმა სიყვარულმა გაახსნევინა მას პირველი ქართული კულტურული ცენტრი. Dancing Brain Company, 1996 წელს, რომელიც დღესაც აქტიურად მოღვაწეობს. ჩვენი შემდეგი ნომინანტები ამ კომპანიასთან არსებული ნიუ-იორკის ქართული თეატრის ახალგაზრდული დასის მსახიობები არიან. თეატრისა, რომელიც 2008 წელს დაარსდა. ჩვენი ახალგაზრდა მსახიობები ამ სცენაზე გაიზარდნენ, როგორც დროში, ასევე შემოქმედებაში. მას შეძლეს დაეცვათ ძველი წესი. თანამედროვე სახით შეეხნათ ფართო მაყურებლისათვის. მათ უამრავ შემატკივართა რიცხვში მიემატა მსოფლიო თეატრების ფესტივალზე გაჩენილი მეგობრები და მაყურებლები. დას მიღებული აქვს გრამპრი მაყურებელთა პრიზი საუკეთესო მიუზიკლისათვის. ამ დიდი შემოქმედებით იყო ასწისათვის მადლობა რეჟისორსა და სცენარის დიტა აჰტუბიძეს სირენსონს. მადლობა ასევე მუსიკალურ ხელმძღვანელს თენგის შავკაძეს, ქორეოგრაფს ანი გადელიას, ხატვარ ვანსა ზაკალაშვილს და დასის ყველა მსახიობს. ახლა სცენას ზეუმობ უსაყვარლო გრძნობით სავსე ახალგაზრდა მსახიობებს და თეატრის რეჟისორსა და სცენარისტს ნიკა ბახურიძე სირენსონს. მე მინდა გითხრათ, რომ არ არსებობს, უნდათ ახვიდეთ ამ სპექტაკლებზე ხალხო. იტყვით, რომ ეს არის ნამდვილი მსახიობები. ასეთი ახალგაზრდა, ეს ყველაფერი თქვენი დამსახურება ახალგაზრდულია. Georgian Musical Theater. ახალგაზრდა პრეზენტერს. Young actress and actors. მე როდესაც დავესწარი ამ სპექტაკლს, ამომედი შთაბეჭდილებით სავსე. არცერთი ახალგაზრდა იქ არ იდგა, როგორც ჩვენი შვილი და პატარა. ყველა აბსოლუტურად იყო შემდგარი მსახიობი. ეს არის რეჟისორის დამსახურება, გარდა იმისა, რომ ადამიანს უნდა გონდეს ნიჭი და ტალანტი, ჩემი სიყვარული, მე ვიყავი აღფრთოვანებული და გირჩევ ყველას. როგორც კი გაიგებთ, რომ იქნება მათი სპექტაკლი, აუცილებლად წავით არ წააგეთ. გილოცავთ. Distinguished guests of Georgian Musical Theater. ჩემი ლამაზესი და ახალგაზრდა მსახიობები, ლამაზები არიან სცენაზე არ დაუკრატაში, მე ძალიან მიყვარს. აიას! ახალგაზრდებს მივცეთ გზა წინ, ახალგაზრდებს. ბრავო! წარმოადგენ კიდევ ერთ მუსიკოს, კლასიკური გიტარის შემსრულებელს, კომპოზიტორს და მასწავლებელს, რომელმაც უკრაინაში მიიღო მუსიკალური განათლება კლასიკური გიტარის განხრით. მისი ძალისხმევით გიტარის კლასიკა იხსნა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში და წლების განმავლობაში ასწავლიდა სტუდენტებს. ნიჭიერად და საინტერესოდ აქვს შექმნილი ჩვენი სასიგადულო კომპოზიტორთა ნაწარმოებების არანჟირება გიტარისათვის. არანაკლებ ცნობილმა კომპოზიტორებმა კი პირადად მისი საკონცერტო რეპერტუარის გასამდიდრებლად შექმნეს ნაწარმოებები, რომელსაც წარმატებულად ასრულებდა სხვადასხვა ანგარიშში, რითაც ქართული საგიტარო მუსიკის პოპულარიზაციას ეწეოდა. როგორც კომპოზიტორს, ქართული ხალხური მუსიკის მელოდიური ქარგის კილოკარზე გამოცემული აქვს საბავშვო კრებულები, სიუეტები, ვარიაციები, სონეტები და, რაც ყველაზე მეტად აღსანიშნავია, შედგენილი და დამუშავებული აქვს ქართული პიესების მეშვეობით გიტარაზე სწავლების უნიკალური მეთოდი. მასტერ კლასები ჩატარებული აქვს საქართველოში, თურქეთში, ბულგარეთსა და ამერიკაში, სადაც დაბრუნდა 2008 წელს და ჩამოიყვანა ოჯახი. აქ იგი წლების განმავლობაში მუშაობდა აიოვას შტატში, ცენტრალ კოლეჯში, კირკვუდ კოლეჯში და სიმფონიის სკოლაში. ჩატარებული აქვს
ლექციები ქართული საგიტარო მუსიკა ამერიკის კლასიკური გიტარის საერთაშორისო ფესტივალებზე ლოს-ანჯელესი, ნიუ-იორკი, ფილადელფია და ასე შემდეგ. ის პოპულარიზაციას უწევს ქართული კლასიკური საგიტარო მუსიკის სწავლებას ამერიკაში. ამჟამად ცხოვრობს ნიუ-იორკში და სცენაზე უხმობს კლასიკური გიტარის შემსრულებელს, პედაგოგს, კომპოზიტორსა და მასწავლებელს ტარიელ ბერიმელაძეს, ფსევდონიმი ტარიელ იბერი. უღალატო მუსიკოსი, უღალატო გიტარისტი. ყველა ხანდახან ტოვებთ ხოლმე ჩვენ სპეციალობას, მაგრამ არა ტარიელ. ტარიელ იბერი, ტარიელ ბერიმელაძე. Extraordinary musician, composer and teacher. ადამიანი, რომელიც მინდა გააცნოთ, ბავშვობიდან გამოირჩეოდა თანატოლებისაგან მუსიკის ჟანრის განსაკუთრებული ინტერესით. სამუსიკო სკოლაში შესვლისთანავე იპყრობს ყურადღებას და სწავლის პერიოდში ყოველწლიურად წარმატებულად მონაწილეობს საფორტეპიანო კონკურსებში. მოგვიანებით იგი ინტერესდება ყველასათვის ცნობილი ნიჭიერთა და საზრიანთა კლუბით და 5 წლის განმავლობაში წარმატებით მონაწილეობს ჯერ რუსთავის, ხოლო შემდეგ საქართველოს კლუბებში. სკოლის დამთავრებისთანავე სწავლას აგრძელებს შოთა მილორავას სახელობის სკოლაში, ვოკალური განხრით, რომლის წარჩინებით დასრულებისთანავე მონაწილეობს სხვადასხვა სამუსიკო და სატელევიზიო პროექტებში. ერთ-ერთი სატელევიზიო პროექტი, რომელიც ტელევიზია იმედის არხზე პირდაპირ ეთერში მიმდინარეობდა, გარდამტეხი აღმოჩნდა მისთვის, რადგან საყოველთაო აღიარება მოუტანა და ამის შემდეგ სისტემატიურად იწვევენ სხვადასხვა გადაცემებში. განსაკუთრებული აღმოჩნდა ყველასათვის საყვარელი გადაცემა იმ მომენტში, სადაც იგი წარსდგა მაყურებლის წინაშე არა მარტო როგორც ნიჭიერი მომღერალი, არამედ ასევე არანაკლებ ნიჭიერი მარტივისტი. იგი მუშაობას იწყებს თბილისის სახელმწიფო ფილარმონიაში და 7 წლის განმავლობაში საკუთარი პროგრამი წარმატებით გამოდის ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში. კონცერტებში გამოსვლის პარალელურად ეს ადამიანი ხელმძღვანელობს იუმორ ინას ტურებს ევროპასა და ამერიკაში. 2011 წელს ამერიკაში მიგრირების შემდეგ იგი არწყვეტს შემოქმედებით მოღვაწეობას და მოკლედ დროში იხვეჭს პოპულარობასა და ისახურებს სიმღერებს. 2012 და 2018 წლებში მან მონაწილეობა მიიღო ყოველწლიურ მუსიკალურ პროექტში Big Apple Music Average. სცენაზე ვიწვევ მრავალ პრივი ნიჭით დაჯილდოვებულ ვლად არამოვს. ჩვენ დღეს დავწუნდებით, რა არის ნამდვილი პროფესიონალიზმი, როგორ შეუძლია სიხარულში დაგვეხმაროს, როგორ შეუძლია დაგვახაროს და გვასიამოვნოს. ეს არის უნიჭიერესი და უნიჭიერესი ვლადი არამოვ. ვლად არამოვ. Extraordinary singer and journalist, multitasking personality. წარმომადგენელმა კარიერა 1990 წელს დაიწყო და მომდევნო 60 წლებულზე მეტია, რაც მისი მრავალმხრივი ნიჭი, ვოკალი, ქორეოგრაფია, სამსახიობო უნარი, განსაკუთრებულად გამორჩეული ხმა წარმატებას ნაყოფიერ და შემოქმედებით აღმავლობას განიცდის. დაუთვლელია მიღწევები და მოღვაწეობები და სფერო, კინო, ტელევიზია, საერთაშორისო კონკურსები, სადაც ჯილდო, სპეციალური პრიზი, საქართველოს პრეზიდენტისა და სხვათა პრემიერები და მადლობის სიგელები მიუღია.
ბუნებით ხელოვანმა საქმიანობის ყველა სფეროში კრეატიულმა და გულისხმიერმა ჩვენი ქართველი იმიგრანტების გულის გასახარად ამერიკაში 2017 წელს გადმოინაცვლა. აქ იგი ხელმძღვანელობს სტუდია ციცინატელას, რომელიც კონცერტებს, მათ შორის საქველმოქმედოსაც, მთელი მსოფლიოს მასშტაბით მართავს და უწევს პოპულარიზაციას ქართულ სიმღერას. ეს ქალბატონი ყველგან საქართველოს ღირსეული დესპანია და არავინ არ იცის ის ფაქტი, რომ მას კომაროვის სკოლა დამთავრებული და ფიზიკა მათემატიკოსია. დიდი პატივი მაქვს, წარმოგიდგინოთ და დავაჯილდოვოთ ნინი ციკლაური. Nini Tiglauri, singer, teacher, and a physicist. We are the champions. We are the champions. No time for losers. We are the champions of the world. Yeah.
of the sound coming from the turntable.